ნუმი მზერთ ასე თვალდაჟინებით, მზერის ასეთი გაუცხოებით, ნუ შეგაშინებთ ჩემი სხეული, დამეწყრილი და განაწამები, ღამით დავუშვებ ბინდისფერ ფარდას, უცხო თვალთაგან გაუმარტოვდები და ცას შეერთვის სანთლებთან ერთად ტკივილიანი ჩემი ლოცვები. მარინე, შენს ნახატებში თვალშისაცემია უნაზესი და უფაქიზესი ხაზები. რა ტექნიკაა ეს? თავის თავად გამოგდის თუ წინასწარ გქონდა მოფიქრებული როგორც შენი ხელწერა? რამდენად დიდი ძალისხმევა სჭირდება ამის მიღწევას? როგორ გითხრათ, მე როგორც ჩემი ფიზიკური შესაძლებლობები მაძლევს საშუალებას, ისე ვხატავ. თუმცა მუდმივად ვცდილობ ჩემი ფიზიკური უნარშეზღუდულობა ჩემს ნახატზე არ აისახოს. თუ რამდენად ვახერხებ ამას, ეს უკვე სხვისი განსასჯელია. ერთი რამ კი შემიძლია გულახდილად გითხრათ, რომ ეს ჩემგან ძალზე დიდ ფიზიკურ და სულიერ ძალისხმევას მოითხოვს. ჩენი ოჯახი ერთი ჩეულებრივი თბილისელი ინტელიგენტის ოჯახი იყო. მამა იყო პროფესორი, კათედრის გამგე სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის. დედა არქიტექტორი, თან მუსიკალური განათლება ჰქონდა, კონსერვატორია ჰქონდა დამთავრებული და ძალიან კარგად უკრავდა, კარგად მღეროდა. და ჩვენ სახლში სომხი არულება იყო. სულ იკრიბებოდნენ მაგათი მეგობრები, დედის, მამის და ყოველ შაბათ-კვირას რაღაც სალონებივით ეწყობოდა. მაიარო დაიბადა, მე უკვე სკოლის მოსწავლე ვიყავი და ეს ძალიან დიდი სიხარული იყო ჩვენთვის, რომ პატარა ოჯახის პატარა წევრი შეგვეწინა. მაგრამ გადიოდა დღეები, თვეები და მაია ვერ დადიოდა, ვერ დგებოდა, ვერ ჩდებოდა. ეს იყო ძალიან დიდი ტრავმა, თუმცა ჩვენ გვეგონდა რომ ეს დროებით ხასიათს ატარებდა. ეხლა თბილისის მერია როა ეს და იქ მუშაობდა დედა, ძალიან დატვირთული იყო და ნელ-ნელა იმ სამსახურს ჩამოშორდა, იმიტომ რომ მაიას ბევრი დრო სჭირდებოდა. უიშვიათად უკრავდა, იშვიათად მღეროდა. სტუბრებიც იმდენი აღარ მოდიოდა სახლში და ეს ჩემი ლაღი ბავშობა უცრად რადიკალურად შეიცვალა. აბსოლუტურად სხვა სიტუაციაში აღმოჩნდი და მთელი ოჯახი გაზარდული ვიყავით მაიაზე. დიდი, პატარა, ბებია, მომვლელი, მამა, სულ ყველა, რომ მაიასთვის რაღაცა გაგვიკეთებინა. უფრო სამედიცინო სფეროს დაუახლოვდით ჩვენ. ტრავმატოლოგებს, ქირურგებს, ორთოპედებს, ну, რა ვიცი, უამრავ ხალხს, ვინც მაიას სჭირდებოდა. და ეს მარტო თბილისში არ ხდებოდა. მაია თვეობით იწვა ლენინგრადში, იქ ორჯერ ოპერაცია გაუკეთეს. ანაპაში და ეს სამკურნალო ჩეხოსლოვაკიაში. აი, სადაც კი რამე შეიძლებოდა, მაიას არაფერი არ დაკლებია. თუმცა შედეგი მაინც დიდი არისო. დედა უკვე აღარ უკრავდა, აღარ ხატავდა. და რა შევამჩნიე, იცით, რომ დედა უკვე მაიას თვალებით უყურებდა საყაროს. იმისთვის არაფერი აღარ არსებობდა. და ესე იგი, ჩემთვისაც ყველაფერი დამთავრდა, აბსოლუტურად ყველაფერი. მე მაიას სკოლაში შევიყვანეთ.
სკოლა ახლოს არის ჩვენ სახლთან. პირდაპირ ფანჯრები სკოლას უყურებს. მაგრამ მაიას სკოლის კედლები არ ურახავს. მოდიოდნენ პედაგოგები. უღრმესი მადლობა მათ. მოდიოდნენ სახლში, ამეცადინებდნენ და მაია ძალიან კეთილ სინდისიერად ასრულებდა საშინაო დავალებებს. მაია სკოლის დამთავრების შემდეგ მოინდომა სწავლის გაგრძელება. და უნივერსიტეტში ჩააბარა მისაღები გამოცდები, ეს მართალია ძალიან რთული იყო. რა თქმა უნდა მაიასთვის და პირველ რიგში მშობლებისთვის. იმიტომ რომ მაიას ტარება ძალიან რთული იყო, ძალიან. მაია ჩაცმული იყო, დედა, мама გამზადებულები, სათმიტი ხარდა, ლექციები აქვსო. Ну ლექციები მოდი გააცდინე, მაგას თავისუფალი დასწრება ქონდა. თავისი ფიზიკური მდგომარეობის გამო და გააცდინე მეთქი და არა, დღეს ვერ გავაცდენო. არა, რა მოხდა მეთქი დედას კითხე. იცი რა, ნაირა გელაშვილი უკითხავსო. ვინ არის ნაირა გელაშვილი და სულ ახალგაზრდა ლექტორიაო მითხრა, ახალგაზრდა გოგონა არისო და ისე უყვარს იმის ლექციები, რომ იმას არცერთ შემთხვევაში არ გააცდენსო. ეს იყო 70-იანი წლების დასასრულს თუ 80-იანი წლების დასაწყისში. მე სრულად ახალგაზრდა ლექტორი, ახლა მქონდა დამთავრებული ასპირანტურა. კითხულობდი ლექციებს ფილოლოგიის ფაკულტეტზე. ჩემ საგანს ერქვა საზღვარგარეთის ლიტერატურის ისტორია. დიდი და საერთო ლექცია ეკითხებოდა მთელ კურსს და ამიტომ აუდიტორიაში 100 სტუდენტზე მეტი იჯდა ხოლმე, რის გამოც ძალიან ღელავდი და დაძაბული ვიყავი, იმიტომ რომ ბევრი მათ შორის ჩემზე უფროსი იყო. და აი მაშინ გავიცანი მარინა კაციბაია, მარინე კაციბაია. ის დედა მშობლებს მოჰყავდათ ეტლით და მოიყვანდნენ ხოლმე აუდიტორიის კარამდე, მე მამა ხელში აიყვანდა და დასვამდა ხოლმე პირველ მერხზე ზუსტად ჩემს წინ მარინეს. მარინეს ჯდომაც უჭირდა, მისი ხელები შებუჭილი იყო, ფეხებიც შებუჭილი იყო, არც იარული შეეძლო, არც ხელების თავისუფლად მოძრაობა, ლაპარაკიც არ შეეძლო. და მიუხედავად ამისა, იმ 100 თუ 120 სტუდენტში, როგორც ეს მერე დავადგინე თანდათან, სწორედ მარინა კაციბაია აღმოჩნდა ის, ვისთვისაც მე ლექციას ვკითხულობდი. მარინა, როგორც მისი თვალები მე ამას მეუბნებოდა, აბსოლუტურად ზუსტად იგებდა ნაწარმოების მთელ სიღრმეს, შინაარს, პრობლემატიკას და იმას, თუ რატომ იყო ესა თუ ის ნაწარმოები დღესაც აქტუალური და როგორ და რანაირად გვეხებოდა ჩვენ. და წარმოიდგინეთ, რა მაოცებდა მე, რომ ამ ბავშვს ყველაფერი ესმოდა. ის იყო ყველაზე ღრმა სტუდენტი, ყველაზე სერიოზული შინაგანად და როგორ უნდა დომებოდა სწავლა, როგორი დიდი წყურვილი უნდა ჰქონოდა ცოდნის იმ ქვეყანაში, სადაც უკვე მაშინ ცოდნის წყურვილი ძალზედ დაქვეითებული იყო ახალგაზრდებში. აი როგორ უნდა დომებოდა, რომ ასეთი ტანჯვის ფასად მოდიოდა ლექციაზე, მისი მშობლების ტანჯვის ფასად და თავის საკუთარი წვალების ფასად. მაშინ ვერ მოვასწარი თქმა იმისი მარინასთვის, თუ როგორ მეხმარებოდა ის მე სრულიად ახალგაზრდა ლექტორს, რომელიც ძალიან ღელავდა ხოლმე ლექციის წაკითხვის დროს ამ დიდ აუდიტორიაში. ყველაზე ხშირად ვის ან რას ხატავ? ძირითადად პორტრეტებს ხატავ, თუმცა ყოველთვის ვცდილობ მხოლოდ პორტრეტებით არ შემოვიფარგლო. მუშაობ ხატწერაზეც, ჩემი მოძღვრის ლოცვა კურთხევით. ამ 15-ოდე წლის წინ შევქმენი ტანსაცმლის 200-მდე ესკიზი, რამაც საქართველოს საზღვრებს გარეთ საკმაოდ გამოხმაურება გამოიწვია, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში სხვადასხვა მიზეზთა გამო მათი პრაქტიკულად განხორციელება ვერ მოახერხე, რაზეც ძალზე მწყდება გული. მათი მიზანი რა იყო და რას ამბობდა დედამისი, თუ რატომ
უნდოდათ ესწავლა და მიიღო მას უმაღლესი განათლება ასე დასწრებულად, არა სახლში და მისული ლექტორით, არამედ ქონოდა კონტაქტი, ურთიერთობა ადამიანებთან. ალბათ ისინი ამითაც იყვნენ განსხვავებულნი მშობლები, რომ რახან იშვიათად ჩანდნენ ასეთი ადამიანები ქუჩაში, უნივერსიტეტში, ისინი იყვნენ შეიძლება ითქვას პირველნი, რომლებმაც გადალახეს აი ეს ბარიერი და თავიანთი შვილი გამოიყვანეს საზოგადოებაში, დააკავშირეს საზოგადოებას და მიზანი სწორედ ეს იყო, რომ როდესაც ხშირად ვთქვამს თამარა დეიდას, რომ როდესაც ჩვენ აღარ ვიქნებით, აი მერე ვინმე მაინც ამ ჩვენ ბევრნი ვიყავით, 80-ნი ვიყავით კურსზე და ვინმე მაინც შემოაღებს მის კარს, ვინმე მაინც დააკაკუნებს. შემდეგ აირია ცხოვრება, მე ადრე იდეოლოგიური მოსაზრებებით უნივერსიტეტი დამატოვებინეს, რაც ძალიან განიცადეს ჩემმა სტუდენტებმა. მე აირდა აირია ცხოვრება, უკვე წლები გავიდა და სულ მახსენდებოდა ხოლმე მარინა და ძალიან მწუხდი, რადგან ვფიქრობდი, რომ რა ეშველებოდა მას, მშობლები უკვე მაშინ იყვნენ მოხუცები და ისიც კარგად მახსოვდა, რომ მეოთხე სართულზე ცხოვრობდა და სახლში ლიფტი არ იყო, ან ვის ჩამოყავდა, ან ვის ახავდა. სიფრიფანა სარაფნებმა ჯინსებს თვალი ავად კიდეს გამებუტნენ და საკიდზე ერთად თავი ჩამოიხრჩეს. რა არის შენი ნახატების ინსპირაციის წყარო? ალბათ სიკეთე, სიყვარული და სილამაზე. მაიეს სხვა ცხოვრება დაეწყო. იმიტომ რომ ამ კომპიუტერით ის თელსოფლიოს დაუკავშირდა. ამერიკაში გაიჩინა მეგობრები, იტალიაში, გარდა საქართველო მარტო არ მოუცავს ყველაფერი. მარინემ მთელი ამ ხნის განმავლობაში არ დაიკარგა სულიერად, არამედ პირიქით იპოვა თავისი ენა, თავისი ფორმა, თუ როგორ უნდა ელაპარაკოს სამყაროსა და ადამიანს და დამხვდა მარინე თავისი ძალიან საინტერესო და შთამბეშთავი ნახატებით და თავისი ძალიან კარგი ლექსებით, მთელი თავისი შემოქმედებით სამყაროდ. მე ვცეკვავ ტანგოს, ნუ მიმზერთ ასე, მე ვცეკვავ ტანგოს, ყვება მუსიკას ჩემი სხეულის ყოველი ნერვი, ფრთხილად ხელს ვადებ დახვეწილ მხრებზე, უხილავ პარტნიორს და წამიერად სულის ზეობა იწყება ჩემი, და როს მოვსწყდები ჩემს სავარძელს ოცნების ფრთებით, თვალდახუჭული შუმად ტანგოს ვგრძნობ ყოველ ილეთს, თითქოს ცოცხლდება საპყარს ხეულში სიცოცხლის ფესვი და მათლ შევწირავ მაღალ ზენას, ისევ და ისევ უკრავს მუსიკა, უკრავს ძლიერად საოცარ ვნებით და მეც ფეხს ვუწყობ თითქოს მუსიკას, ცეცხლოვან რიტმებს და ცეკვის ჟინი ისე ძალომად იღვიძებს ჩემში, რომ საცეკვაოდ თელ სამყაროს თამამად ვიწვევ. უკრავენ ტანგოს, ხოდამეც ვცეკვავ მთელი არსებით, ფეხს არ ვაკარებ ჩემი ოცნების ბროლის იატაკს, კაცრ სინამდვილეს მე თვალს ავუხვევ თუნდაც წამებით და წუთით მაინც ასე ვიშუშებ სულის იარას. Thank you.
Марине, როგორ ფიქრობ, ხელოვნება ადვილებს თუ ართულებს ცხოვრებას, აი შენ შემთხვევაში? ჩემთვის ხელოვნება და პოეზია არის თვით გამოსახვის და თვით რეალიზაციის ის ერთადერთი საშუალება, რისთვისაც ალბათ უფალმა ამ ქვეყნად მომავლინა. ეს რომ არა, ჩემს ცხოვრებას ალბათ აზრიც არ ექნებოდა. გადავწყვეტე მომენახულებინა და ასე აღმოჩნდი ერთხესაც მარინეს სახლში და მე უფრო მეტად ვიტყოდი მარინეს საოცარ სამყაროში ფიზიკურად აი ასეთ მდგომარეობაში ვყოფი ქალბატონი და ამის მიღმა აი როგორც ასე იჭრება შუქი რაღაცნაირად აი ესეთი ფანჯრიდან აი ესე იჭრება მისგან გამოდის რაღაც საოცარი სინათლე და სიცოცხლის სიყვარული და არავითარ შემთხვევაში მასთან ურთიერთობა არ იწევს შენში იმას რომ ამას რაღაცაა თანაგზნობა გაუწიო რაღაც შეიცოდო შეიბრალო არამედ აი დღესასწაული მართლა შეხვედრა გამოდიხარ ივსები მისგან მაია როცა ხატავს სანჯორის დედა ხატავდა ეტყობა დედის ნიჭი გამოყვა მაე როცა ხატავს უნდა ისე დახატოს რომ იშვიათად დაჭirdეს საშლელი წარმოიდგინეთ ეს რა რთულია საკუთარი მეს გამოხატვა შენთვის ნახატებით უფრო ადვილია თუ პოეზიით იცით განწყობას გააჩნია თუმცა მხატვრობა უფრო ჩემეულია ვიდრე პოეზია. ეს ხალხი, ეს მეზობლები, ეს ახლობელი მეზობლები, ლიზიკო, ეკა, ეს ქალბატონი ციცო და რაც მთავარია, რაც მთავარია ეთერი. ეთერი მაიას მომვლელი, ეთერი იტვირთა დედის, მამის, დის, ყველას როლი. საიდეთ ხარ ერთ მომშენ ლექსები? მოეწონა? კარგიაო? დავცქერ სტრიქონებს საყვარელ მწერლის და მოგონებებს
ეხდება ფარდა. წარსულ ცხოვრების წარსულ ლანდებში დავიხედები თითქოს დაახლოს. კუჩა ყმაია, დგას კათედრასთან პატარა ქალი და ექსპრესიით გვატყვევებს კვლავას. თუმც შთაგონებულ მის ფერფთალ სახეს მოჩვენებითი სიმშვიდე ახლავს. თითქოს ჩემს თვალწინ ხედავ ფეერვერკს ცნობილ მწერალთა ფიქრთა და აზრთა. მისი ხმის მშვიდი ლამაზი ტემბრი თითქოს და წვდება ჩემს მენას ახლაც. წლები წლებს მისდევს, თვეები თვეებს, ქრება შეგრძნება წუთთა და წამთა. თუმც იმ დღეების წარსულის ხიბლი არა ხუნდება დინებით შავთა. ყოჩა, გენაცალი და კარგია. ყოჩა, მაე, როდის დაწერეს? დღეს დაწერეს? ეხლა დაწერეს. სხვათაშორის მაიამ ძალიან ბევრი ადამიანები დაახლოვა და დაამეგობრა. აი მაიასთან მოსვლა, სულ უცნობმა ადამიანებმა გაიცნეს ერთმანეთი და დამეგობრდნენ და დღემდე არის საქმე ისლა მოსა, მიუხედავად იმისა, რომ დედა აღარ არის. მაგრამ ეთერი ამას ისე კარგად აკეთებს, ისე ლამაზად აბამს თავს და ეთერი მეიმხელა ტვირთისგან გამანთავისუფლა. და აი ამან ყველაფერმა ბოლო ხანებში განსაკუთრებით ძალიან შეცვალა მაიას ცხოვრება. ფიზიკოს გაყავს გარეთ ხშირად მანქანით. ათვალიერებინებს თბილისს. ხშირად უთქვამს, რომ წამოწოლილი რომ არის, ამაყენეთ, ამაყენეთ, უცოდ მუზა მოუვა, რომ ლექსი დაწეროს. ძალიან ბევრი მეგობრები მყავს. არ ვეძებდი მეგობარს, მაგრამ მაია თვითონ ისეთი იყო ჩემს მიმართ, რომ მე ჩემს სხვა მეგობრებში მაიას არაფრით არ ვასხოვ. მაია ცხოვრობს მეოთხე სართულზე. ჩვენი ბინა ისეთი სტრუქტურის არის, რომ არ მონტაჟდება ლიფტი. ეს გამორიცხული არის. მაი ჩადგა მანქანაში და ამოვა. უდიდეს პრობლემას წარმოადგენს ჩვენთვის პანდუსი. ყველანაირად შევეცადეთ, აი ყოველ ვაკის გამგეობას მიმართეთ, მერიას მიმართეთ, ჩვენს ის არაფრით არ მოხერხდა ისეთნაირი მოიძებნოს ისეთი საშუალება, რომ კედელზე მისამაგრებელი პანდუსით შევთავაზეთ, მაგრამ რაღაცნაირად ვერ მივახციეთ ისეთ გადაწყვეტილებას, რომ მაიასთვის პანდუსი არის ყველაფერზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ძირითადად ცხოვრობთ ქალები. ჩვენ გვიჭირს ჯერ ეტლი უნდა ჩავიტანოთ, შემდეგ მე მაია უნდა ჩავიყვანოთ. მე იცით როგორ მაიასთვის ძნელია, გვინ რო ჩვენ ხო ისე ძლიერები არ ვართ, რომ კომფორტულად ავიყვანოთ მაია. გვეშინია, რომ რამე არ ვატკინოთ. აი ოღონდაც მაიასთვის პანდუსი არის სიცოცხლეს ნიშნავს, იმიტომ რომ აი გაზაფხული მოდის და გინდა ხან ყოველდღე იცვლება. მაიას სამყაროს ეს ჭირდება. ფანჯარაში ყურება მხოლოდ ძალიან რთულია. ეს პანდუსი გვჭირდება ჩვენ, რომ იოლად შევძლოთ მისი გაყვანა სასეირნოთ. ძალიან მიყვარს, როდესაც ჩვენ ერთად მანქანით ნირდივართ. აი გვიყვარს ძალიან, როდესაც მანქანაში მინას ჩაოსვეთ და თვა გვიფრიალებს ქარი. გვიყვარს, როდესაც
ვისმენთ მუსიკას ერთად. მავიწყდება ყველაფერი, სხვა სამყაროში შევყავარ, ეს აბსოლუტურად სხვა სამყაროში. გაზაფხულით მოვიდა ჩვენ საყვარელი გაზაფხული. თავისი პიროვნული ღერძი აქვს ამის თქმა მინდა და ყველას მოუძებნის მხოლოდ კარ მხარეს და იმ მხარეს უყურებს. ეს ძალიან დიდი უნარია მისი. თვითონ მაია ისეთი პიროვნება, რომ ალამაზებს ჩვენ ცხოვრებას. მე ერთი დღეს კი ვერ წარმომიდგენია, რომ მაია ჩემ ცხოვრებაში არის. მე არ მინდა ის დღე იყოს, რომ არ ვიცოდე როგორ არის მაია. აიოდი შეგეძლია მოსვლა. კვირა დღეს ვერ მოხვა. კვირას. ხო ეს ზიანება უცათადება ხომ მედი. ეხლა აღდგომის ფახვა დაიწყო უკვე. დიახ. ხოდა ყოველ დღე დადება ლოცვები. აი თუ მოახერხებ და მე არ მოგიყვანენ. ხო ეს ზიანება უცათადება ხომ მედი. დიახ. შუა დღეს წივი წირვის დროს და გაზიანეთ. ფაროლის მაიას გვაჩვენებს უფალი, რომ ჩვენ ვიყოთ უკეთესები. ნოველი სულაკ და Ну, прекрасно. Это что у тебя в руках у дьявола? Земной шар. Земной шар. Сеги – это изображение земного шара у него в руках. И ты хочешь подчеркнуть этим, несмотря на то, что очень много бед. И дьявол, в принципе, правит сейчас дьявол. Да? Но голубь мира все-таки в центре. И он всегда победит. Да. Мы всегда будем вместе, мы одна семья, мы столько перенесли, а теперь нам ничего не страшно. Я помню, когда Майя начала рисовать в то время, вначале она создавала эскизы моделей. Она создала более 200 эскизов, вложила туда огромную часть своего труда, вскоре и душу. Вскоре ее сестра показала эти эскизы в Москве Славе Зайцеву. Они ему очень понравились. Он даже включил несколько эскизов в свой каталог. Thank you.
Майя такой человек, очень теплый. Детство моего внука прошло рядом с Майей. Она вложила в него много труда, любви, привила ему любовь к религии, помогала в освоении грузинского языка. Сейчас он прекрасно владеет языком, учится за границей. Шешекмени важапшавелас нацармоебебис ძალიან შენეული ილუსტრაციები. Ადვილი იყო ამის გაკეთება? Როგორ გითხრათ? ვაჟახომ ჩვენი უდიდესი კლასიკოსია. ჩვენ ყველა გაზრდილი ვართ მის გენიალურ ნაწარმოებებზე და ბუნებრივია, როცა იტალიაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტმა პოეტმა მელი თურმანიძემ ვაჟას მოთხრობების თემაზე ილუსტრაციების შექმნის იდეა მომაწოდა, ცოტა არ იყოს დავიბენი. ძალზე გამიჭირდა საკუთარ თავზე ამხელა პასუხისგებლობის აღება, მაგრამ ვაჟა ჩემთვის იმდენად ახლობელი და ძვირფასი მწერალია, რომ გადავწყვიტე ჩემი მოგზალებული ფიზიკური შესაძლებლობებით შეძლების დაგვარად მაინც გამომეხატა მისი უდიდესი შემოქმედებისადმი ჩემი უსაზრო სიყვარული და თაყვანისცემა. ხოლო თუ ეს ჩემი ფიზიკური მდგომარეობის გამო ჯერონად ვერ შევძელი, უმორჩილესად ვთხოვ ქართულ მკითხველს და ვაჟას ნათელ სულს, რომ მომიტევოს. Я всегда восхищалась ее сильным характером, ее жизнелюбием. Майя, несмотря на свои физические ограничения, смогла раскрыться как многогранная личность. Она нашла себя в искусстве, стала писать стихи, рисовать, смогла заинтересовать собой общество. Майин пример мне всегда помогал бороться с моими жизненными трудностями. Всегда помогал. Я всегда мысль ловила, свою мысль. Как, я не смею просто, не смею сдаваться, потому что Майя борется, и я должна бороться. Майя – это, знаете, в моем понимании кто? Майя – стойкий оловянный солдатик, которая, в принципе, выстояла и смогла собой заинтересовать общество и окружить себя людьми. Мис нахатებსაც კი სევდარეთ ყობა ვერ გაიგებ, რომ ამის მიღმა, ამ ნახატების მიღმა იმალება სწორედ და ესეთი ბედისგან, ასეთი დალიწილ სხეულში მსხოვრები სული. ეს არის სულის დღესასწაული სხეულზე და დღევანდელ დღეს ვიცი განაქციანი მის ყველანი მოწმენი გავხდებით კიდე. ციგნის პრეზენტაცია დაეხმარა ირმა ბეგლარიშვილი, რომელიც ცხოვრობს ამერიკაში. ის დაეხმარა და მოუწყეს ციგნის პრეზენტაცია კავკასიურ სახლში. აქ ჩართული იყო ძალიან ბევრი ადამიანი. ყველას მათ უღრმესი მადლობა. მერე ნახატების გამოფენა, ესეც არისო ადვილი ამის გაკეთება. Субтитры сделал DimaTorzok
შენი პოეზიის თავარი თემა არის სიყვარული. ეს ძალიან კარგად ჩანს ნახატებიდანაც. აი ზოგადად რა არის შენთვის სიყვარული? თავად პოეზიის და ხელოვნების არსი იმდენად ამაღლებული და არამიწიერია, რომ შეუძლებელია მისი მთავარი მამოძრავებელი ძალა სიყვარული არ იყოს. მე აქ არსებითად ადამიანის მოყვასის სიყვარულს გულისხმობ, რასაც საბოლოო ჯამში ღვთის სიყვარულამდე მივყავართ. სიყვარული რომ არა, ალბათ არც ჩემი შემოქმედება იარსებებდა. რა თქმა უნდა არის დამადასტურებელი იმისა, თუ რა ძლიერია ადამიანის სული, რომ თვითონ ასეთი, როგორც თვითონ ამბობს, დამეწყრილი სხეულიც კი ვერ აჩერებს მას და ვერ უშლის ხელს გამოხატოს თავისი დიდი სიყვარულის სამყაროსადმი, დაინახოს სილამაზე ის, რასაც სახსალამათი ადამიანები ვერ ხედავენ და ვერ გრძნობენ თავის გარშემო, თუ რა სინაზე და სილამაზეა გაღორილი ბუნებაში, ბუნების საგნებში, სამყაროში, ადამიანთა თვალებში, მოძრაობებში და ასე შემდეგ, და ამას ყველაფერს ხედავს ეს ადამიანი, რომელიც მიჯა ჭულია საწოლზე და რომლის არეალი ესოდეს შეზღუდულია, რომ ის უმეტესად თავისი ფანჯრიდან აღიქვამს სამყაროს. და აი ასეთი სულიერი სიმდიდრე დამხვდა მე მარინას სამყაროს სახით. მაგრამ რაც მე მუდა მაწვალებს, ის არის, რომ ჩვენ რომ არ ვიყოთ მცირედმორწმუნე ადამიანები და ქრისტიანობას რომ არ ქონდეს დაკარგული ის თავისი თავდაპირველი ძალა, დღეს რომელიმე ძლიერი ქრისტიანი ადამიანი ხელს დაასხამდა მარინას და ეტყოდა: განკურნებული ხარ უფალი ესო ქრისტეს სახელით, ადექი და გაიარე, და ისიც ადგებოდა და გაივლიდა, როგორც ეს ხდებოდა ქრისტეს დროს და მისი პირველი მოწაფეების დროს. სამწუხაროდ ჩვენ ეს არ შეგვიძლია. მე კლავაც მოვალ, ვიცი ამ ქვეყნად სხვა სიცოცხლეში გარდავიცვლები ახალ ფერებად, ახალ ხილვებად, ახალ სიზმრებად გარდავიცვლები, გარდავიცვლები დილის ცვარნამად, ციურ ლაჟვარდად გარდავიცვლები, გარდავიცვლები წყარო და ანკარად, იაიებად გარდავიცვლები, გარდავიცვლები ნუკრის თვალებად, ლორთქო ბალახად გარდავიცვლები, გარდავიცვლები დილის ნიავად, თეთრ ენძელებად გარდავიცვლები, გარდავიცვლები გაზაფხულებად, ლურჯ აპრილებად გარდავიცვლები. მე კლავაც მოვალ, ვიცი ამ ქვეყნად სხვა სიცოცხლეში გარდავიცვლები, ათას ხატებად, ათას სახებად, ათას სიცოცხლედ გარდავიცვლები.